Ხომ თავარი ამბები კიდევ ერთი გასაიდუმლოებული ადგილი საქართველოში ლებარდეს შემდეგ მეცხრე არხმა უცნაური ბანაკი სამეგრელოში კურორტს ქურის მთებში გადაიღო. ასაკეთებს წეში სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირები უკვე ორი თვეა და არიან თუ არა ეს ის ადამიანები რომელზეც ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ირაკლი ალასანია საუბრობდა. ეჭვებს ისიც აძლიერებს რომ კურორტს ქურის მთებში გაშლილ ბანაკს მუდმივად დარაჯობს პოლიციის მანქანა. Sopels kuris tqidan randomime kilometrshi gashlil qaruebshi samkhalorko tansatsmelshi chatsmuli adamianebis khovroben. Matsan ertad mudmivadgas politsiis mankana. Qaravshi mtskhovrebi adamianebi amboben rom politsielebi arian tumsa iqopnis mizans aramkhelen. Sad ikhet saeb. Kven jandeb. Ha? Kven jandeb. Ma ve aram arvaldigini tums argidigeli itsrad. Ne var jurnalisti ba qalagira. Mere jurnalisti va. Mere Bir an kıyına kaç. Bir dışkın mitkarı çok art tansiyonu diyor. Ara ne iri sayı dumlu akara. Dimzen de samhedro nazili zuge. Samhedro nazili ya esa. Ara mara sayı eto tansiyonu. Ara uge eto. Ne gönere tansiyonu evle bitar. Aşa iste ma vapsa da gadi fe. Ჟურნალისტებმა დღეს ტყეში მცხოვრებ ადამიანებს დაიცავი საქართველოს ერთ-ერთ წევრთან ერთად მიაკითხეს. კახა მიქაია ამტკიცებს, რომ ეს ადამიანები სკურის ტყეში ორი თვეა ცხოვრობენ და ისინი არაფორმალური დაჯგუფების წევრები არიან. ამ დაჯგუფების არსებობის შესახებ კი მან ორი დღის წინ შეიტყო. მე მაქვს ინფორმაცია სკურელებისაგან, ძალიან ჯიხელებისაგან, რომ ეს ბანაკი თითქმის ორი თვეა აქ, ფოტაციის გარეშე ეს ადამიანები იმყოფებიან აქ. მოსახლეობა არის შეწუხებული, მე უბრალოდ სვამ კითხვას. რატომ იქცა ეს ბანაკები და ეს ადამიანები ფსიქოლოგიური ზემოქმედების იარაღად და რატომ არ ამბობს ან შინაგან საქმეთა სამინისტრო ან თავდაცვის სამინისტრო რა ხდება დაიცავი საქართველოს წევრები ფიქრობენ რომ კარვებში მცხოვრები ადამიანები ზურდიჩ კერძო სახლებში მყოფი დაჯგუფების წევრები არიან რომლებიც არაფორმალურ დაჯგუფებებზე ირაკლი ალასანიას მიერ გაკეთებული განცხადების შემდეგ სამეგრელოს სხვადასხვა ტერიტორიაზე გადაიყვანეს Ну, а შემდეგ რაც გახამ გააჟღერა ის ინფორმაცია რაფორმალურ დაბლობებზე, რომ დაჯგუფებებზე, რომლებიც ზუგდიჩის სახლებში იყვნენ განთავსებულები, ამ გააჟღერების შემდეგ ესენი მეორე დღესვე დაშალეს და მქონდა ინფორმაცია, რომ ეს დაჯგუფებები სხვადასხვა სამეგრელოს სხვადასხვა რაიონის ტყეებში დაბანაკდნენ, ესე ვთქვათ. Да ერთ-ერთი ასეთი ადგილი მოგვიდა ინფორმაცია რომ სკურში წავედით ფარული კამერით გადასაღებად ასე ვთქვათ დასაზვერად რა ხდებოდა იყო თუ არა ნამდვილად ინფორმაციის გადასამოწმებლად იყო თუ არა ნამდვილად რაიმე ტიპის ფორმირება მე ვიყავ როგორც ტურისტი ესე წარგენელი და ფარული კამერა მქონდა თან და ამ ადამიანებმა რამდენჯერმე შევედი ამ ტერიტორიაზე ძალიან მეგობრულად ეს ნორმალურად მიიღეს ან არ შეუთვლიათ რომ მე ვარ ან ჟურნალისტი ან დაინტერესებული ვარ მათი აკოფნით და მითხრეს რომ ისინი ძალიან ტურისტები რამდენიმე კვირის წინ ლებარდეს ტყეში მეცხრე არხი ჟურნალისტებმა კიდევ ერთი ადგილი გადაიღეს მარტვილის მუნიციპალიტეტში კურორტი ლებარდე სადაც რამდენიმე თვეა ბლოკპოსტია გახსნილი და ტერიტორიაზე არავის უშვებენ არ შეიძლება რა პრობლემები შეგიძლიათ პრობლემები თქვენ შეიძლება ხუნება და თქვენ შეიძლება ხუნება